გაქცევა სცენიდან აჭარის სახელმწიფო ანსამბლ ხორუმის წევრები ისრაელში დარჩნენ. ხელოვანები აჭარის განათლების სამინისტრო მის მიერვე დაორგანიზებული გასტროლიდან უკან სრული შემადგენლობით ვერ დააბრუნა. Ჩვენი ინფორმაციით მოცეკვავეები ისრაელში დარჩენას წასვლამდე მაღალ ანაზღაურებადი სამსახურის იმედით გეგმავდნენ. ამას ადასტურებს ჩვენი რამდენიმე წყარო, მათ შორის სამთავრობო წრიდან. შინ არასრული შემადგენლობით და უცხოეთში დარჩენილი წევრების სამგზავრო ბილეთებსა და სხვა ხარჯებში გადახდილი ფული სახელმწიფო ბიუჯეტიდან. პასუხისმგებლობას გაქცეული ხელმძღვანელობა და რწმუნება, რომ ახალგაზრდები ქვეყანაში რამდენიმე დღეში დაბრუნდებიან. TV25-ის ექსკლუზივზე თეო ფუტკარაძე გვიამბობს. რაზე უნდა იყოს სხვის საქციელის გამო გამოხსენი? Ярис. Да, раз им лаборатория. Сам აჭარის განათლების სამინისტროს მიერ ორგანიზებული გასტროლიდან მოცეკვავეების გაქცევაში მმართველი გუნდი საკუთარ პასუხისმგებლობას ვერ ხედავს. ხალხის ფულით დაფინანსებული სახელმწიფო ანსამბლიდან ქართულ რეალობას გაქცეულ ხელოვანებს ემიგრაციაში დარჩენა ჩვენი ინფორმაციით გამგზავრებამდე ჰქონდათ გადაწყვეტილი. ხორუმის 3 წევრის საქართველოში არ დაბრუნება ხელისუფლების წარმომადგენლებს საკუთარ პრობლემად არ მიაჩნიათ. აჭარის უმაღლესი საბჭოს განათლების კომიტეტის თავმჯდომარე ფაქტს მხოლოდ მოცეკვავეების უპასუხისმგებლობას მიაწერს. დავით ბაციკაძე პრობლემას მხოლოდ იმაში ხედავს, რომ მსგავსმა გადაწყვეტილებებმა სამომავლოდ შესაძლოა ისრაელსა თუ სხვა ქვეყნებში კულტურული მნიშვნელობის ვიზიტები შეაფერხოს. ბაციკაძე ჩვენს მიერ დასმულმა კითხვამ, თუ კი ხელოვანები არ დაბრუნდებიან მსგავსი შემთხვევების პრევენციისთვის, პოსტფაქტუმ რა ღონისძიებები გატარდება, გააღიზიანა. Ხელმძღვანელობის მხრიდან რამდენად პასუხისმგებლიანი დამოკიდებულებაა, რომ ვერ დააბრუნა ჯგუფის სრული შემადგენლობით უკან. Რას ისულელია? Ებს მელაპარაკებით ხალხო. Აშუაშია ანსამბლის ხელმძღვანელის პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში თუ კი ვინმემ რაღაც გადაწყვეტილება მიიღო. Რა არის? საბჭოთა კავშირში ვარ და ვიღაცა გაიქცა და დარჩა იმაში და რაღაც კეკებეს რომ იმას აკეთებდა, რაღაც ისეთ იმას რომ არ უნდა დარჩენ ანსამბლის წევრები და დაუგმოთ და სახელმწიფოს მტრებად გამოაცხადოს. მათი გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ მოგვთ. თუ კი მართლა მეთქებიან. გასაგებია, მათ სურვილი იყო, რომ ისრაელში ჩავიდნენ და რაღაცები კიდე მოინახონ, რაც ვერ ნახეთ და ჩამოვლიან, რასაც ამბობენ, თუ არა და კიდევ ერთხელ მაშინ უპასუხო გადაწყვეტილება მეთქი და უბრალოდ ცუდი ფაქტი იქნება. მეტი არაფერი. თუმცა ჩვენ რა გარანტია გვაქვს, რომ შემდგომ გასტროლებთან დაკავშირებით იგივეს არ გააკეთებს მაგათაც სხვა წევრები? რო გააკეთოს და მერე რა? თავარი თემა რა არის? სახელმწიფო აგზავნის, მიდიან გასტროლებზე. გასტროლებზე არ შექმნია ანსამბლს ყველა კონცერტში მიიღეს მონაწილეობა. Ანუ სახელმწიფოს წინაშე რა ვალდებულებაც აიღეს, ის ვალდებულება იქ შეასრულეს. თუ კი სახელმწიფოს მიერ იყო გადახდილი მათი უკან დაბრუნების ბილეთის თავი. და მე კიდევ ერთხელ გემეორებ. თუ კი ისინი ბრუნდებიან, მათ ზედმეტი ხარჯის გაწევა მოუწევს. სახელმწიფოს გაუშვებს ხარჯს და ყოველთვის გაუშვებს. ასეთი ადამიანებისა მიუხედავად ვეცდებით რომ გაუშვათ. უბრალოდ ისაა რომ ისრაელში შეიძლება შეგვექმნას პრობლემები და ჩვენი ანსამბლები აღარ დაბატონონ. კონცერტების შემდეგ ხორუმის 3 წევრის ისრაელში დარჩენას ანსამბლის ხელმძღვანელობა ადასტურებს. ლილი ვარშანიძე ამტკიცებს, რომ მოცეკვავეები ახლობელთან დარჩნენ და ისინი 27 მაისს ქვეყანაში დაბრუნდებიან. თუმცა გარანტიები, რომ სახელმწიფოს ხარჯზე და ქვეყნის სახელით გამგზავრებული ხელოვანები საქართველოში დაბრუნდებიან, არ აქვს. მე 26 ადამიანს ვარ. და 26 არა. 3 დარჩა, რატო მოვიდან 1000-ი, თხოვა რომ ვიზა გქონდენ 27-მდე. ხოდა ჩამოვლენ 27-ში. რა მიზნით დარჩა ტურისტული ბიზნესთან? ვიზი არ ენახა 10 წელი. ხოდა მთხოვა რომ დამიტოვე რომ მოვესაყვარულები ბავშვებს. 27-ში უნდა დაბრუნდნენ კი ბატონო. ერთი დარჩა ვიზასთან, დანარჩენი 2. იგიც იგენთან დარჩა. ანუ 3 ერთად დარჩა კი ბატონო. ვინ არიან ესენი? მოცეკვავეები არიან რა. და აქედან რომ წახვედით, იცოდით ამ შესახებ რომ არ ვიცი, საიდან ვიცოდი ამ შესახებ. TV25-ის ექსკლუზიური ინფორმაციით, ხორუმის წევრები საქართველოში დაბრუნებას არაპირებენ და თავის დროზე ბათუმიდან ამ მიზნით წავიდნენ. როგორც ჩვენი სამთავრობო წყაროები გვიყვებიან, ისინი ისრაელში მაღალანაზღაურებადი დასაქმების მიზნით დარჩნენ. საქართველოში არსებულმა მძიმე ეკონომიკურმა მდგომარეობამ საზოგადოება იმ კრიტიკულ ზღვარამდე მიიყვანა, რომ სამინისტროს მიერ დაორგანიზებული გასტროლიდან ხალხი თავად სახელმწიფო უწყებას გაექცა. კულტურის დეპარტამენტის უფროსმა თამარ გუდავამ ფაქტი გუშინ კატეგორიულად უარყო, თუმცა დღეს დაგვიდასტურა და აღნიშნა, რომ ამის შესახებ აეროპორტში გამომგზავრების წინ გაიგო. საქართველოში დაბრუნებული გასტროლის ორგანიზატორი ჩვენს კამერებს დაემალა. გუდავა კითხვაზე საპასუხოდ მზად არ აღმოჩნდა. მან სავარაუდოდ აეროპორტის ალტერნატიული გამოსასვლელით ისარგებლა. გამარჯობა თამარ. Ინფორმაცია გვაქვს, რომ ანსამბლის 3 წევრი აღარ ბრუნდება ბათუმში. Ჩვენ ყველანი ვბრუნდებით ხვალ, ეს ინფორმაცია ჩვენთვის უცნობია. Პოლიცია შეატყობინეთ სამიხელოვანის გაუჩინარების შესახებ. ქალბატონო თამარ, თქვენ მიერ უარყოფილი ინფორმაცია ანსამბლის ადმინისტრატორმა დაგვიდასტურა. Გუშინ ყველანი ერთად ვიყავით. Დღეს აღმოვაჩინეთ აეროპორტში, რომ ანსამბლის 3 წევრი გვაკლდა. Როგორც ანსამბლის ხელმძღვანელმა განგვიმარტა, ისინი რამდენიმე დღით დარჩნენ. Ხელოვანების გადაწყვეტილებას ტურნეს ერთ-ერთი მონაწილე ამართლებს ბაჩონაკაშიძის თქმით, მოცეკვავეების ქვეყანაში ჯგუფთან ერთად არ დაბრუნება კატასტროფას არნიშნავს. Არავის არაფერი არ დაურღვევია, ვინმე თუ დარჩენია, არა პრობლემა, არავინ არ იყო შეზღუდული დარჩენაში და წამოსვლაში, იმიტომ რომ ოფიციალურად ყველა შეუძლია დარჩენა, იქ პრობლემა არ არის, არანაირი მაგაში. ისრაელში ეგრე სამუშაოდ ვინ დარჩება, გეხვეწებიდი ხო? ეგეთ რაღაცა ეგრე არ ხდება მანდ. აჭარიდან მრავალრიცხოვანი დელეგაცია იერუსალიმში საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით გამართულ ღონისძიებებზე გაემგზავრა, თუმცა გასტროლიდან სრული შემადგენლობა აღარ დაბრუნებულა.